აფხაზეთიდან დროებით დევნილი მოსახლეობა ევროპის უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო სტომატოლოგიურ კლინიკა ეუდენში უფასო სტომატოლოგიურ მომსახურებას მიიღებს. აღნიშნულ შეთანხმებას ითვალისწინებს მემორანდუმი, რომელსაც ევროპის უნივერსიტეტის სტომატოლოგიის ფაკულტეტის დეკანმა, კლინიკა ეუდენტის დირექტორმა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა მოაწერეს ხელი. მემორანდუმის თანახმად, აფხაზეთიდან დროებით დევნილი 50 წელს გადაცილებული მოქალაქეები ეუდენტში უფასოდ მიიღებენ შემდეგ მომსახურებას, როგორიცაა კბილის დაბჟენა, პაროდონტის დაავადებათა მკურნალობა, პულპიტისა და პერიოდონტიტის მკურნალობა, კბილების ექსტრაქცია. ევროპის უნივერსიტეტი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ხელს უწყობს დევნილი მოსახლეობისთვის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის ზრდას.